მოგესალმებით მეგობრებო. მორიგი გადაცემა ჩაიწერა წარმატების გზა. დღეს ნავსი გატყდა, იმიტომ რომ სულ ბიჭ-ბუჭები იყვნენ აქამდე და ეხლა მშვენიერი მანდელოსანი მეწვია ანასტასია კი, ესე იგი წერია, ხო? კილი. კილი, TikTok-ზე ესე იგი ჩემი ინგლისური. TikTok-ზე ესე იგი წერია. ხო და როგორი კმაყოფილი ხარ დღევანდელი გადაცემით? აურით და ყველაფრით. კმაყოფილი ვარ აურით, სიტუაციით. გავიმახვილოთ შენზე. გამარჯობა. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გადაცემა გამოვიდა, ძალიან საინტერესო საკითხებს შევეხეთ, ძალიან კარგი ბიჭი ხარ. უი, აქ ჩემზე შემოვატრიალე. გარემოც არის არაჩვეულებრივი და მოუთმენლად ველოდები როდის გავა და მართლა გულწრფელად გირჩევთ, რომ გვიყუროთ, იმიტომ რომ ბევრ საინტერესო რაღაცას გაიგებთ ჩემზე. გაიგეთ მეგობრებო. თან ჩემზეა. სხვათა შორის ვიმყოფებით კოლხურ ეზოში, არის ესეთი რესტორანი კოლხური ეზო, მარშალ გელოვანის 31 ნომერში და აქ ჩავწერეთ ამ სილამაზეში და ერთ ორ დღეში ალბათ იქნება უკვე ეს გადაცემაც რა. აბა გაგვეც ერთი. გამოგვიწერეთ თუ გამოიწერეთ. კი, შენც, მე ორი. რა.